გაგრძელებთ გამშვებას და ეგრეთ წოდებული სკანდალის შესახებ, რომელიც ტელეკომპანია ფორმულამ ევროკავშირის ელჩის განცხადებისაგან შექმნა, თუმცა ჩაიშალა. არხმა აღიარა, რომ თავდაპირველად გამოყენებული სათაური მათი ინტერპრეტაციის შედეგი იყო, ტყუილია განცხადება, რომლის მიხედვით თითქოს დიპლომატმა თქვა შემდეგი, რომ ამჟამინდელი მართველი პარტიის პირობებში საქართველო ევროკავშირის წევრი ვერასოდეს გახდება. ჩასწორებები მას შემდეგ გაჩნდა, რაც მართველმა გუნდმა განმარტება მოითხოვა. განმარტების მოსმენა პირადად ევროპელი დიპლომატისაგან ჩვენ ვცადეთ, რომელმაც არ გვიპასუხა. ამდრომდე ველოდით საელჩოსგან ოფიციალურ პასუხსაც, რაც სულ ცოტა ხნის წინ მივიღეთ და მხოლოდ ორიოდ წინადადებას მოიცავს, რომ განმარტება ამ საკითხთან დაკავშირებით უკვე გავრცელებულია. აქ სავარაუდოდ ფორმულას განმარტება იგულისხმება. თავად დიპლომატიური სამსახური ელჩის ნათქვამის დამახინჯებულ ვერსიას არ უარყოფს და არც მედია საშუალების მხრიდან მსგავს ქმედებას აფასებს. ან ფორმულა ცრუობს, რაც არ გაგვეკვირდება, ან თუ მართლა გაკეთდა ესეთი განცხადება და მიუხედავად იმისა, რომ წაშლილია ფორმულას გვერდიდან, ეს პასუხისმგებლობისგან არ თავისუფლებს ამ შემთხვევაში ევროკავშირის ელჩს და ფიქრობ, რომ მინიმუმ აუცილებელი არის, რომ გაკეთდეს დამატებითი განმარტება, ვინაიდან თუ ეს სიმართლე და მსგავსი განცხადება მართლაც გაკეთდა, ეს არამხოლოდ ჩარევა არის საარჩევნო კამპანიაში, არამედ მინიმუმ ეს არის კატეგორიულად მიუღებელი და არამეგობრული განცხადება. პირველ რიგში აუცილებელია, რომ საზოგადოებას განემართოს მისი განცხადება, ან ტელეკომპანია ფორმულამ უარყოს, რომ მისი გავრცელებულია ეს დეზინფორმაცია. ხო, ჯერჯერობით ამაზე ინფორმაცია არ გვაქვს. თუმცა ბილბორდებთან დაკავშირებით მისი გამონათქვამები ჰერჩინსკის თავად უკვე ეს მისი ქმედება უკვე პირდაპირ ჩარევა არის საქართველოს შიდა საქმეებში. რა ქვეყანა ვართ ასეთი, რომ თავს უფლებას აძლევს ან ევროკავშირის ელჩი, ან ამერიკის შეერთებული შტატების სხვა ქვეყნის ელჩები, გერმანიის ელჩი გამოთქვას ხოლმე ხშირად ასე ვთქვათ, ასევე თავის მოსაზრებებს. ხო, ეს პირდაპირი ჩარევაა, მარტივი ჭეშმარიტებაა, რომ აქ თავი უნდა შეიკავონ და მისცენ საშუალება საქართველოს მოქალაქეებს თავად აირჩიონ თავისთვის სასარგებლო ხელისუფლება. ეს არის პირდაპირი მტკიცებულება იმისა, რომ რასაც ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენთან უნდათ არა პარტნიორული დამოკიდებულება, არამედ უნდათ პირდაპირი ვასალური დამოკიდებულება, რომ ჩვენ ვართ ვასალი ქვეყანა, მონა ქვეყანა, არავინ გვეკითხება ვის ავირჩევთ ხელისუფლებაში და პირდაპირ კარნახობენ ქართველ ხალხს, ვინ უნდა იყოს ხელისუფლება. დაადასტურა სამწუხაროდ, რომ ისინი არიან ოპოზიციაში უკვე ქართულ ხელისუფლებასთან და ქართულ ხალხთან. ეს ჩარევა კი არ არის, არამედ არის პირდაპირი წარმართვა წინასაარჩევნო კამპანიის და პირდაპირი გაუქმება საქართველოს სუვერენიტეტის.